სასტუმრო ამბასადორში ადგილობრივი თვითმმართველობის მონიტორინგის სახელმძღვანელოს პრეზენტაცია შედგა. წიგნი ამ საკითხებზე მომუშავე სპეციალისტების მიერ არის შედგენილი. წიგნი თვითმმართველობასთან დაკავშირებულ ყველა მნიშვნელოვან საკითხს მოიცავს და მაგალითებით არის გაჯერებული. როგორც ავტორები აცხადებენ, სახელმძღვანელო ადგილობრივი თვითმმართველობის მონიტორინგზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს საქმიანობის წარმოებაში დაეხმარება. ჩვენ გადავწყვიტეთ სამოქალაქო სექტორისათვის დამატებითი ინსტრუმენტი მიგვეცა, რომელიც მათ მონიტორინგისა და მისი ადვოკატირების მაღალ დონეზე წარმოებას მის საშუალებას მისცემს, აცხადებენ წიგნის ავტორები. სახელმძღვანელოზე მუშაობა 6 თვის მანძილზე მიმდინარეობდა, ის ევრაზიის თანამშრომლობისა და შვედეთის განვითარების ფონდის მხარდაჭერით გამოიცა. გადავწყვეტეთ კონკრეტულად ამ შემთხვევაში ფოკუსი აგვიღო ადგილობრივ თვითმმართველობაზე. ეს განსაკუთრებით რეგიონებშია საინტერესო, თუმცა თბილისშიც არანაკლებ მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ კვალიფიციურად ჩატარდეს ადგილობრივ თვითმმართველობის საქმიანობის მონიტორინგი. ამისათვის გამოვყავით 16 ყველაზე საინტერესო და აქტუალური თემა. ეს არის ბიუჯეტის მონიტორინგი, ეს არის შესყიდვების მონიტორინგი, ადმინისტრაციული პროცედურების მონიტორინგი, კანონშემოქმედებითი საქმიანობის მონიტორინგი და ასე შემდეგ. თითოეულ თემას გარდა თეორიული მიმოხილვისა და მიდგომებისა, თან დაურთეთ პრაქტიკული кейსები.